რიტორიკაში სწერია. ყველაფერი შესავლით უნდა დაიწყოს კაცმა. ჭეშმარიტია. ჩვენც ისე დავიწყოთ. ვინც ლუარსაბის სახეში თავის თავს იცნობს, ვინც ლუარსაბზე დაწერილს თავის თავზე მიიღებს, ის რასაკვირველია ლაფის როლას დამიწყებს და გიჟიას დაუძახებს ამ მოთხრობის უხეირო დამწერს. ეს კარგად იცოდნენ, რომ ჩვენ პირთან საქმე არ აგვაქვს, ჩვენ საზოგადო ჭირზე დავწერთ. სხვა რაც უნდა თქვას, მე კი ამ სიტყვების სიმართლით გავამხნევებ ჩემს თავსა, მოყვარეს პირში უძრახე, მტერს პირს უკანაო. სადახარე ხლამ გონიერი სიტყვის მთქმელო, ვიცი სადაც ახარ, ხალხში ხარ უხილავ და ხალხის ახარ. ისიც ვიცი, რაც აქ ქვიან, შენ ხალხის გენიას კეძახიან. ისიც ვიცი, რათვისების ახარ, შეუცდომელი და ყოველთვის მართალი ხარ. შენ და მხოლოდ შენ უკეთებ გულს იმას, ვისაც სხვისთვის გულის ტკივა. მაშინაც კი უკეთებ, როცა თვით ის სხვანივე თავიანთ გულს შემატკივარს, ცოდვა თუ თვლიან გულის ტკივილს. რა უყოდ? ზოგი გულის ტკივილს იმით იჩენს, რომ მოყვარეს ცუცსაც უქებს და ზოგი კი იმითი, რომ ცუცს უწუნებს. ამ ორგვარ ხალხში, რომელს უფრო მეტი და ჭეშმარიტი გულის ტკივილი და სიყვარული აქვს, ეს თვითონ მკითხველმა გამოიცნო.